გამარჯობა, მე ვარ ირაკლი ჯელიაშვილი, კომპანია აგროსფეროს გარე გაყიდვების მენეჯერი. ამჟამად ვიმყოფებით ქალაქ ბოლნისში, სოფელ ფარისში, კომპანია გუფრუიტის ვაშლის ბაღში. ეს ბაღი გაშენებულია 33 ჰექტარზე, 8 სხვადასხვა სახეობის ვაშლის ჯიში არის გაშენებული. არის ჯიშები, რომლებიც არის საადრევო, იწყება აგვისტოს 10 რიცხვიდან აღება და გრძელდება სექტემბრის 20 რიცხვამდე ოსავლის აღება დაბინავად. ადრე გაზაფხულიდან ტარდება სოკოვანი დაავადებების წინააღმდეგ წამლობები ბაიერის პრეპარატებით, ასევე ტარდება მავნებლების წინააღმდეგ ღონისძიება, ასევე წამლობა აგროსფეროს პრეპარატებით. გამოყენებულია ბაიერის პრეპარატებიდან კალიფსო, რომელიც მუშაობს მავნებლებზე, კომპლექსზე, ასევე გამოყენებულია სკალა, გამოყენებულია ზატოსტარი, რომლებიც მოქმედებენ სოკოვანი დაავადებების წინააღმდეგ. კომპანია ბაიერის პრეპარატების საშუალებას გვაძლევს მივიღოთ ფართობში უმაღლესი ხარისხის მოსავალი, შევამციროთ წამლობების რაოდენობა, რის ხარჯზეც მცირდება მიმდინარე დანახარჯები. წელს მოვლისა და დაცვის ყველა პროცედურა თითქმის უკვე ჩატარებულია, შედეგი სახეზია და 10 აგვისტოდან ვიწყებთ მოსავლის აღებას.